ევროკავშირის წევრობა ჩემთვის პირადად ნიშნავს სიტყვის თავისუფლებას, ქვეყანაში დემოკრატიის არსებობას, ასევე დამოუკიდებელი სასამართლო სისტემის არსებობას და დამოუკიდებელ სასამართლოში ვგულისხმობ იმას, რომ ევროპაში მკაცრად რეგულირდება მოსამართლეების დანიშვნის პროცესი, არ დგას არც ერთი პოლიტიკოსი კანონზე მაღლა და კანონი არის იქ უზენაესი. ასევე ევროკავშირი მკაცრად აკვირდება წევრ და პარტნიორ ქვეყნებში არსებული სასამართლო სისტემების დამოუკიდებლობას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში არსებობდეს დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა, რომლის მიმართაც ხალხს აქვს ნდობა და მათში ნდობას იწვევს დამოუკიდებელი სასამართლო. ის არის უზენაესი და შესაბამისად ხალხისთვის ის არ უნდა იყოს, ხალხს არ უნდა უჩნდებოდეს სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით უარყოფითი დამოკიდებულებები. საქართველოს ევროპულ გზაზე სვლის პროცესში აუცილებელია, რომ სასამართლო იყოს გამჭვირვალე, სრულიად დამოუკიდებელი და რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია, ის უნდა იყოს ანგარიშვალდებული საზოგადოებასთან. ევროკავშირის წევრობა ასევე სტუდენტებისთვის და ახალგაზრდებისთვის ქმნის ხარისხიანი განათლების მიღების შესაძლებლობას და მათ კარიერულ განვითარებაზე უფრო ახალ საფეხურზე ასვლას. ხარისხიანი განათლება ნიშნავს კონკურენტუნარიანობის ზრდას და შესაბამისად ჩვენი ცხოვრების დონის ამაღლებას და ჩვენ დღეს ვხედავთ ქვეყანაში, რომ ხშირია, როდესაც სტუდენტები, ახალგაზრდები მიდიან სხვა ქვეყნებში სასწავლებლად და ეს არის ეგრეთ წოდებული ტვინების გადინება, რაც გამოწვეულია იმით, რომ საქართველოში ელემენტარულად არ აქვთ მათი ცოდნის გამოცდილების კარიერის შესაბამისი ანაზღაურება და ისინი ვერ ცხოვრობენ აქ ისე, როგორც თვითონ თვლიან, რომ უნდა იცხოვრონ და ეს არის ერთადერთი მიზეზი, რისთვისაც რატომაც ისინი მიდიან უბრალოდ სხვა ქვეყანაში სასწავლებლად. დღევანდელი ანაზღაურება, რაც საქართველოში გვაქვს, არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ღირსეულად იცხოვრო და ეს არის კიდევ ერთი მიზეზი იმის, თუ რატომ გვინდა ჩვენ ევროკავშირი. ევროკავშირი არის გარანტი იმის, რომ ჩვენი კვალიფიკაციის, ჩვენი ცოდნის, ჩვენი შესაძლებლობებთან თანხვედრაში იქნება ჩვენი ანაზღაურებაც და ეს იქნება კიდევ ერთი კომპონენტი იმის, რომ ჩვენ ღირსეულად ვიცხოვროთ და გვქონდეს შესაძლებლობა იმის, რომ ღირსეულად ვიარსებოთ ქვეყანაში.